Prevenciuli ღონისძიებების გაუმჯობესების მიზნით აჭარის მთავრობამ საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრს დღეს ავტომობილები გადასცა. უწყება მაღალი გამავლობის სამ ავტომობილს მაღალმთიანი მუნიციპალიტეტების რთულად მისადგომ სოფლებში გადაადგილებისთვის გამოიყენებს. აჭარის მთავრობის თავმჯდომარე და ჯანდაცვის მინისტრი დღესვე საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის გასული წლის ბიუჯეტის შესრულების ანგარიშის პრეზენტაციასა და ბოლო 10 წლის განმავლობაში განხორციელებული პროექტების განხილვას დაესწრნენ. საზოგადოებრივი ჯანდაცვის ფუნქციები არის ძალიან მნიშვნელოვანი. მით უფრო ჩვენ გვაქვს პრეტენზია, რომ ვართ ტურისტული რეგიონი, ვართ ასევე და გვაქვს დინამიკა ზრდადი ტურისტების რაოდენობის შესაბამისად, ჩვენი ამ სამსახურის ფუნქციები უფრო მაღალია, თვალსაზრისით, რომ ჩვენი ტურისტებისთვის უსაფრთხო იყოს. ჩვენ შეუძინეთ სამი ერთეული ავტომობილი იმისათვის, რომ განახორციელოს ის ფუნქციები, რაც აკისრია საზოგადოებრივი ჯანდაცვას. გარდა ამისა, ერთი ერთეული ავტომობილი გადაცემული იყო 2013 წელს, როცა ჩვენ გერუს მოსახლეობის ფონდმა გადმოგვცა ერთი ავტომობილი. ჩვენ ფიქრობთ, რომ ამ ეტაპისათვის სამსახურში შექმნილია ძალიან კარგი სამუშაო პირობები. ეს სამსახური დაკომპლექტებულია მაღალი კვალიფიკაციის სპეციალისტებით და ჩვენი იმედი გვაქვს, რომ ისინი დაკისრებულ ფუნქციებში ასრულებენ წარმატებით.